ამბობენ იმისთვის რომ მწერალს მუზა მოუვიდეს შესაბამისი გარემო ასაჭირო საქართველოსიც კარგად წერდა მაგრამ ფაქტია რომ თავსამჯერად ლონდონშიც კომფორტულად გრძნობს არ შეცვლილა ისევ ისეთი თავმდაბალია და მედიასთან საუბრისას ოდნავ იბნევა კიდეც თუმცა ისევ თავისი ხელწერის შესაბამის ეპიკურ რომანებს გვთავაზობს და საბედნიეროდ უკანასკნელის წარსადგენად თბილისში თავად ჩამოვიდა წერალთა სახლმა აკა მორჩილაძის ახალი წიგნის მორიდებული ზურმუხტის პრეზენტაციას უმასპინძლა კითხულს კი უდავოდ გაუმართლა რომ ამ უკანასკნელს ლონდონიდან დროებით ჩამოსული ავტორი თავად დაესწრო წიგნი არ რომანია რა დაისკელი რა ხუეზე მე თვითონ წიგნი არ მინახავს ამიტომ ისე არ ვიცი ამდენ გვერდები რომანია რა აგიტყვი კამორჩულაძის ახალ რომანს მორიდებული ზურმუხტი ჰქვია. ეს უკანასკნელი ავტორისთვის ჩვეულ ჟანრშია გადაწყვეტილი და თავისებური ჩახლართულობაც მორჩულაძისეულ ხიბულს სცენს. ნაწარმოებში თბილისს ფოთი ჰქვია, ფოც კი თბილისი. ქალაქებისთვის სახელები იმპერატორის საგანგებო ბრძანებით გადაურქმევიათ. მოკლედ იმ ეპიკურ სიუჟეტებს და მოვლენებს, რასაც აკამორჩულაძის გამკითხველი ნამდვილად მიჩვეულია, ახალ წიგნში შეხვდებით. ამ წიგნს საერთოდ არაფერი არ აქვს საერთო საქართველოს ისტორიასთან. მაგრამ კითხვის პროცესში მკითხველს ერთი წამითაც არ ეპარება ეჭვი იმაში, რომ წიგნი ისტორიული რომანია. ჩვენს მკითხველებს, აკამორჩილაძის ერთგულ მკითხველებს და არა მხოლოდ მათ, ზოგადად ქართულ მკითხველს, ვინც განებიურებულია აკამორჩილაძის არა ერთი კარგი წიგნით, წინ დიდი სიამოვნება ელით. აკამორჩულაძის ახალი წიგნი ჩვეულებისამებრ ბაკურს ულაკაურის გამომცემლობის ანგარიშზეა. ავტორი ამ უკანასკნელთან ჯერ კიდევ 1998 წლიდან თანამშრომლობს. გამომცემლობის დაბეჭდილი 22 წიგნიდან უმეტესობას კი სხვადასხვა ლიტერატურული პრემიები აქვს მიღებული. რაც შეეხება თავად ავტორს, ეს უკანასკნელი მედიასთან ენაწყლიანობით არასდროს გამოირჩეოდა. თუმცა ჩვენი ღრმარწმენით, ეს მისი უსასყრო თავმდაბლობის ბრალია. სწორედ ამიტომ ახალი რომანის პრეზენტაციას მისი კოლეგა დათო ტურაშვილი წარუძღვა. შორის საღამოზე 2014 წლის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი წამოწყებაც გაშხერდა. მოდით ერთად გამოვაცხადოთ 2014 წიგნიერების წლად. ის ძალიან ბევრი წიგნის მაღაზია. და თვითონ ხალხით არის სავსე ხოლმე. დანარჩენი რა ვიცი, ასყიდულობენ ვერ გეთ. Ну, ხა ის დიდი ქვეყანაა ძველი და ტრადიციები ბევრი შესაძლებლობა აქვს და ეს აქ. ხა ჩვენთან 5 კინოა ქვეყანაში, 5000 ქულ. Ну, ასეებს სხვადასხვა რამეა რა. ხედა უკვე შეიძინეთ წიგნი. შევიძინე ჩემი მეგობრისთვის საჩუქრად, რომელიც მისი თაყვანისმცემელია. მეც ძალიან მაინტერესებს და ძალიან მიყვარს და თვლი რომ თანამედროვე წელობაში აკამორჩილაძეს ნამდვილად ეთქმის სიტყვა. თბილისიდან დროებით ლონდონში გადახვეწილ მონატრებულ ავტორს მკითხველი ახალი რომანით მორიდებული ზურმუხტით გაიხსენებს. მიუხედავად იმისა, რომ ამ უკანასკნელის კითხვისას ისტორიული რომანის სიუჟეტი გვესახება, გეტყვით, რომ წიგნს არაფერი აქვს საერთო რეალობასთან და მის პერსონაჟებს საქართველოს ისტორია არ იცნობს. წიგნის მოქმედება ხდება 1911 წელს საქართველოში, ხო და ნუ ცოტა ხუმრობით არის რაღაცა. ეგეთ საქართველო არ არსებობს. ომზია და სიყვარულზე, როგორც ყველა წიგნი, როგორ გითხრათ. ომი აჯანყება იმერეთში და ბრძვიან მეფეს. ისეთ წიგნია რა, როგორ გითხრათ. დღეს არის ეგეთ ალტერნატიული ისტორია ქვია. აი ეგეთ მაგ ჟანრისა. არაერთი საბას და ილიას უნივერსიტეტის პრემიის მფლობელი მწერალი ბოლო დროს ლონდონში ცხოვრობს და მოღვაწეობს. მისი წიგნები კი ითარგმნება და გამოიცემა ევროპის არაერთ ქვეყანაში. კითხველისთვის არც ის ფაქტია უცხო, რომ აკამორჩილაძის რომანების მიხედვით არაერთი ფილმი გადაღებულა და სცენაზეც არაერთი სპექტაკლი გაცოცხლებულა. თუმცა ის რისთვისაც 2014 წელს მსოფლიო იღწვის დედამიწაზე წიგნიერების გაზრდა. ასე რომ თქვენც გირჩევთ სანამ ცნობილი ავტორის ნაწარმოების ეკრანიზაცია გამოვა ან მას ხელს თეატრის რომელიმე რეჟისორი მოგკიდებს დედააზრი შავით თეთრზე დაწერილი თქვენს წარმოსახვის უნარს მიანდოთ.